საუკეთესო სურვილები. ჩვენ რაც აღწერეთ ეს დასაკვირველი არის ძალიან აი იოტი სოდება, იოტა ყველაზე პატარა ბონის ისა აბა ასოდი შარია ფეზულ ამბაში. ყველაზე პატარა თქვა მონაკვეთია თქვენი თავგადასავლისა, მაგრამ ის რაც კარგია და ის რაც ჩვენ აღწერეთ, ეს არის უპირველესად თქვენი დამსახურება, თქვენი გვარის დამსახურება. ამიტომ უძველეს დროიდან დღემდე მომავლებული ყველა გრიგოლიას გაუმარჯოს, ყველა საგვარეულოს გაუმარჯოს. კიდევ ერთხელ გილოცავთ დღევანდელ დღესასწაულს. ფარავდეთ ივნისი6 მინაგიროგი, ერთხელ გამარჯვებული სიხარულით გამოვიდა და გელერო მოხდეთ. მადლობა. ჩემო ბატონო, ბატონო ანძორს დიდი ბატონო უნდა უხრეთ, მაგრამ მოდი თუ გავწვიდა და ამას აღიძელოთ და ჩემო გრიგოლიებო, ერთად იყავით, აიხარეთ იბენდიერე. იხარეთ. ეს დიდი წარშული. საწინდარია იმისი რომ აწყოთ მომავალი უფრო ბედნიერი, უფრო ღამაზი და უფრო ჭიშკაფი იქნება ვიდრე წარჩული იყო. უბრალოდ აღმოჩნდა დაღარებული. ეგზელი მენახე თითეული პენტაგონი.